მოგესალმებით, ამჟამად ვიმყოფებით ჰააგაში, მაურიცეისის მუზეუმში. ეს კი იაკობ ვან რუისდალის ნამუშევარია, რომელიც მხატვარმა 1670-75 წლებში შექმნა. სურათზე იაკობ ვან რუისდალმა ჰაარლემის ხედი გამოსახა. ცნობილია, რომ ჰაარლემში მხატვარი 1657 წლამდე ცხოვრობდა. მხატვარს ძალიან უყვარდა ეს ადგილები და ხედვის სხვადასხვა წერტილიდან ხშირად აკვირდებოდა ჰაარლემს. ხატავდა ქალაქის შენობებს, აქ მცხოვრებ ადამიანებს. პირველ რიგში მნახველის ყურადღებას ჰორიზონტის ხაზზე გამოსახული ქალაქის ხედი იქცევს. აქ წარმოდგენილ შენობათა შორის ერთგვარ დომინანტად გვევლინება წმინდა ბავოს ტაძარი, იგივე ბავო კერკი. ვხედავთ ქარის წისქვილებსაც. მნახველთან უფრო ახლოს დამუშავებული მიწის ნაკვეთები გამოსახა მხატვარმა. თეთრი სელის რიგებს შორის ადამიანთა გამოსახულებები იკითხება. ნამუშევარი მხატვრის მიერაა ხელმოწერილი, ამჟამად ის ნიდერლანდებში, ჰააგაში, მაურიცეისის მუზეუმშია დაცული.